Aradiulat ciudoman aush, cavalbis naush. Romelit subs keris kenvinis. Taras dros gachvenis utsko, ketil napirebs. Am dros ubralot, sheizleba rom sakhit mitsisken itsvebitoshi. Kholo zurgs ukan grznobde varsklovebs. Sheizleba leksebsats tsel. Siharulze, kargat khopinaze. Shordebode shemdeg putslebs da შენი ოთახის ნელ კუთხეში იდგე ფანჯრებთან. დაღდიან ხრებში მოხრილი. ამ დროს ყოველთვის შეიძლება რომ წვიმის ერთმა წვეთმაც დაგახჭოს. როგორ უძლებენ გარდაცვლილები როცა ვიღაც თავზე დახრობით. შენ გახვალ მაინც გაშორდები მოწევ შემოყვარ და ამშვიდებ ერთ-ერთ მოტიროს. ჩუმადიცინებ გარეთ ნათქვამ ხუმრობაზე. მით უფრო ამ დროს იუმორი უკეთ იგრძნობა. Აქ აღარ არის საოცარი, რასაც ადრე გაიფიქრებ. ის უკვე ყველამ დაიჯერა, რადგან მკვდარია. მკვდრის დღეებში კი სხვა დასახლდება. თემურ უფას გაითავისებს. დაიქნებ მისთვის ჩავლილ ვარსკვლავსაც ჩაუტყვას სიტყვა. აქ აღარ არის საკვირველი, რომ მიიმალო, დაიგონებდე. როგორ უძლებენ გარდაცვლილები სხვათა ცხოვრებას. როცა დგებოდი ღია კართან, რომ ყველა მომსვლელს. Vidre ისინი ფულშიას წირავდნენ წარსულის ხსოვნას. Vidre თვალებში ჩაუდგებოდა მშრალი სიკვდილი. Შეხვდებოდი და ხელს გაუხდები. Თან გიხაროდი, რომ გვამთან ახლოს მიესალმეთ თქვენს სიცოცხლეს. Მკვდრებს კი უკვირდეთ. ზოგჯერ მაინც, როგორ იტანდი, ჩაწოლას მათთან, უცხო საფლავში. Რა დავიჭერო, რაც თავი მახსოვს, იმზღაპარივით მაქვს ეს ცხოვრება. Холод зебири გადმოცემით რომ აღწერები და ყველა მისი მომთხრობელი ზუსტად იქამდე ყובה მას ვიტრე რაღაც დარტია რაღაც ხიფათი თითქოს არც ერთი ამთავრებს ამბავს რომ შემდეგ ბოლოს ბედნიერად და დიდხანს უნდა მეცხოვრო და თუ კი სადმე ისმენენ ხოლმე ამთხრობას იქნებ ერთხელ მაინც არ ჩაეძინოთ უდროოდ ბავშვებს და ერთხელ მაინც მოითხოვა მორჩეს ხა